21 მარტს ტყის საერთაშორისო დღე აღინიშნება. ამ დღესთან დაკავშირებით ანდრია პირველწოდებულის სახელობის სკოლის სეზონში 20 ძირი დიდყვავილა აბელია დარგეს. ღონისძიება ბოტანიკური ბაღის ინიციატივით გაიმართა. დღეს მოგეხსენება ტყის დღეა და გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა გამწვანების აქცია მოგვეწყო სკოლაში. მიუმართეთ დახმარებისთვის ბათუმის ბოტანიკურ ბაღს, გამოიჩინეს დიდსულოვნება, მობრძანდნენ, მოგვიტანეს ნერგები, გვეხმარებიან ეზოს გამწვანებაში, გამშვენიერებაში. ბათუმის ბოტანიკური ბაღი ყოველწლიურად მართავს ამ ღონისძიებას მსგავსი აქციებით. დღეს თვალსაჩინო ჩანს ბოტანიკურ ბაღში გამოზრდილი მცენარეები ირგვება აი ამ ისტორიულ სკოლაში და საერთოდ ამ დღის აღნიშნის მიზანია მოსწავლეებს ჩამოუყალიბოს ბუნებისადმი სიყვარული.